დედაქალაქში გმირთა მოედანზე ლაგუნა ვერეს მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია დაიწყო. ადგილზე დღეს თბილისის მერი იმყოფებოდა. ერთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება დავიწყეთ. ეს არის ლაგუნა ვერეს მიმდებარე ტერიტორია. მიმდინარეობს აღნიშნული გზის გაპართოვება. ეს არის ერთ-ერთი რთული წერტილი და ერთ-ერთი რთული კვანძი დედაქალაქში, სადაც განსაკუთრებით პიკის საათის დროს ჭირდა გადაადგილება. ჩვენ მოგვიწია გარკვეული ობიექტების ბენზინგასამართი სადგურების გამოსყიდვა, მოვახდინეთ ადგილმონაცვლეობა და აღნიშნული პროექტის ფარგლებში მოხდება გზის გაფართოება დაახლოებით ორი თვე დაჭირდება მაქსიმუმ სამუშაოების შესრულებას. ერთი ზოლი ემატება და დარეგულირდება მოძრაობა პროექტის დასრულების შემდეგ შუქნიშნებით, რათა განიტვირთოს მოძრაობა და მოქალაქეებმა შეძლონ თავისუფლად გადაადგილება. პროექტის ფარგლებში ასევე შეიცვლება გარეგანათების სისტემა და ახალი LED განათების განათება მოეწყობა, საჰაერო სადენები მიწის ქვეშ განთავსდება. რა თქმა უნდა, ადაპტირებული იქნება ტერიტორია შეშინო პირებისთვის, უსაფრთხოების კუნძულები გაკეთდება.